მოგესალმებით, ვიწყებთ მერე თავს, მერე თავში ჩვენ დავამატებთ ჩვენ თამაშს, ხმებს, მუსიკას და საუნდ ეფექტებს, მაგალითად სროლა, ავტომა, კოინების აღება, სიცოცხლის აღებას და ასე შემდეგ. მოდი პირველ რიგში განვიხილოთ, როგორ არის მოწყობილი ხმის სისტემა Unity-ში. როდესაც რაღაც სცენას შევგმით, ჩვენ ვიცით, რომ თავიდან პირველად იქნება main camera და main camera-ს დავაკვირდებით, რაღაც სტანდარტული კომპონენტებით იქნება იქ. აქვს ასეთი კომპონენტი აუდიოლის სცენერი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, თუ გინდა ჩვენ ხმის სისტემა ქონდეს გარკვეულ სცენაში, ანუ თუ ჩვენ რაიმე ადგილიდან თამაში დავკრავთ ხმას, აი ეს აუდიოლის სცენერი უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ხმას გავიგებთ. თუ აუდიოლის სცენერი სცენაზე არ იქნება გათიშული იქნება, შესაბამისად ხმას ვერ გავიგებთ. ხმის დაკვრა ხდება რა თქმა უნდა კომპონენტებით, ამისაც სპეციალური კომპონენტი არსებობს, აი მაგალითად მომიჩნევთ ჩვენი პლეიერი, ეს კომპონენტ და ჩამონათვალში ნახოთ ესეთი კომპონენტი აუდიო კატეგორია, უბრალოდ აუდიო კატეგორიაში თუ გადავალთ, არის ესეთი კომპონენტი აუდიო სორს, აუდიო სორს ავირჩევთ და გაჩნდება ერთი კომპონენტი აუდიო სორსი, რომელსაც აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი ველი. ეს არის პირველ რიგში აუდიო კლიპი, აი ამ აუდიო კლიპში ებმება მუსიკალური ფაილი, რომელიც ჩვენ ფაილურ სისტემაში გვაქვს და მისთან ხედით უკრავს, ასე ვთქვათ. ანუ თუ მონიშნული არის მაგალითად play on awake, ეს არის ისეთი ტიპის მუსიკებზე, რომელიც თამაშის გაშვებისასვე უნდა თავისით უკრავდეს. თუ ამას გაუთიშავთ, რა თქმა უნდა, გაშვებისას არ დაუკრავს. არის კიდე mute გათიშვა და ხმა, ეს არის ესეთი სლაიდერი 0-დან 1-მდე. ჯერჯერობით ეს სამი პარამეტრი გვჭირდება ჩვენ. მოდით ჩამოყალიბდეთ, რის გაკეთება გვინდა ჩვენ პლეიერისთვის, ანუ რა ხმების ადება გვინდა. ეს არის რამდენიმე ხმა, მაგალითად იყოს ახტომის ხმა, დახტომის ხმა, სროლის ხმა, როდესაც ვინმე დაგვეჭახება ის ხმა, ასე ვთქვათ, დემეიჯის, კეთ დემეიჯის ხმა და ბონუსების აღების ხმა, მაგალითად გული და კოინი. მოდით ეს ხმები ჩვენ შემოვიტანოთ ჩვენ ფაილურ სისტემაში, მაგრამ გავაკეთოთ ესეთი ფოლდერი, იყოს sounds and music. მეორე ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ მუსიკასთან ურთიერთობას, ანუ აი მაგალითად ბექგრაუნდზე რომ მუსიკა ისმის. მოდით ჯერ sound effect-ებზე ვმუშაოთ. ესე იგი შევიდა desktop და desktop-ში ვიგდი ესეთი ფაილი sounds and music-ს და გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი ხმა. შემოვიტანოთ ეტაპი გადათრევით, შეგვიძლია ფაილურ სისტემაში შემოვიტანოთ ჩვენი ხმები. ესე იგი არის coin-ის ხმა, და ციგულად დაუკრათ. Preview-ში preview-ები აქვს ესეთ stereo waves ქვიჩვენებს. ეს არის მორტყმის ხმა. თუ ხმას მომიშავ და დავაკვირდებით ინსპექტორში, ხედავთ რა არის რაღაც პარამეტრები, force to mono, მაგალითად შეგვიძლია mono თუ აქციოთ ნებისმიერი ხმა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასევე არის კიდევ default აწერი აქ. ეს არის სხვადასხვა პლატფორმებისთვის სხვადასხვა პარამეტრები შეერჩევა, მაგრამ ეს არ ჭირდება. მოდით პლეიერის სტრუქტურა შევხედოთ. ჩვენში რა თქმა უნდა თითოეული ხმისთვის გვჭირდება სხვადასხვა აუდიო სორსი, ანუ შესაბამის ხმას თავის აუდიო სორსი გვჭირდება. შეგვიძლია თითოეულ ხმას ერთი აუდიო სორსი ჰქონდეს და მერე შემდეგ კოდით ცვალოთ ეს აუდიო სორსები ლოგიკიდან. მოდი რომ გავამარტივოთ საქმე, თითოეული აი ამ მუსიკისთვის და კლიპისთვის შევქნა თითოეული აუდიო სორსი პლეიერის იერარქიაში და შემდეგ პლეიერს გავუწეროთ ეს აუდიო სორსები. ამასაც ნუდით ერთი parent object-ი დავამატოთ პლეიერში შიგნით და დავარქოთ sounds. Sounds-ში ჩავდოთ შვილები, მაგალითად პირველი იყოს coin. Coins ზეგი coin-ს დავადოთ ერთი აუდიო სორსი, აუდიო სორს და მივაბათ coin-ს აუდიო სორს, coin ფაილი გადათრევით, ესე იგი გადავათრევოთ sound and music-ი და coin-ი, მივაბათ coin-ს აუდიო სორს აუდიო კლიპში. გავუტიშოთ play on awake, რადგან არ გვინდა ჩვენს თამაშის დაწყებისას რო უკრავდეს, არამედ ჩვენი ლოგიკით და მოდით შესაბამისად ყველასთვის გავაკეთოთ აი ეს ესეთი რამ, ესე იგი ეს იყოს შემდეგი აუდიო სორსი, იყოს death. Death-ში ამჯერად გადავათრიოთ coin-ის მაგერად სიკვდილის ხმა. შემდეგ იყოს health. Health-ში გადავათრიოთ health-ი. შემდეგ იყოს jump-ი.
ჯამში გადავათვლოთ ჯამის ხმა. შემდეგ იყოს land, ანუ დახტომის ხმა, როდესაც მაგალითად ჩამოხტებით და land-ზე იყოს land-ის ხმა. და მე შეხება pistols, ანუ სროლას. სროლა კარგი იქნება, რომ ჩვენ პირდაპირ weapon-ს მივაბოთ და არა players, და პირდაპირ weapon-იდან და დაუკრავდით, ანუ ლოგიკურადაც სწორი იქნებოდა. მოდი weapon object-ს, რომელიც player-ის სტრუქტურაში გდია, დავადოთ ერთი audio source-ი. Audio source-ს გავუშვით player awake და აი ამ weapon-ის object-ს მივადოთ მივაბოთ pistols-ის ფაილი. მოდი ჩვენი player-ი დავასეივოთ, ასე ვთქვათ. და დავბრუნდეთ player-ის script-ში. იმისათვის რომ ახლა ლოგიკა მივაბოთ აი ამ ჩვენ audio source-ებს და დავკრათ, ასე ვთქვათ, გამოვიძახოთ. ესე იგი. Player action-ში გავაკეთოთ რეფერენსები ყველა აი ამ audio source-ზე. ესე იგი public audio source დავშოთ coin audio source. დავაკოპიროთ. შემდეგ იყოს death. ეს იმიტომ დავაკოპიროთ, რომ ბევრი არ წერათ უბრალოდ და მარტო სახელები გადავარკვათ. შემდეგ მესამე არის health. შემდეგ არის jump. და ბოლოს land. ესე იგი ჩვენ გვაქვს ხუთი audio source-ი. ახლა სადაგჩენენ მივაბათ ეს audio source-ები ჩვენ player-ს. როგორც ხოთ ჩამოთვალი გვაქვს coin მივაბათ death. მივაბათ health. jump. და land. ჩვენ როგორც ხედავთ ხუთი audio source-ი დავინახეთ script-ში. მოდით weapon-ზეც იგივე გავაკეთოთ. ესე იგი weapon-ის script-ში გადავიდეთ და გავაკეთოთ reference ჩვენს სროლის ფაილზე. shoot audio source. ესე იგი shoot audio source მეთოდი ერთი audio source-ია pistol-ი, ანუ შეგვიძლია პირდაპირ კომპონენტს მოვკიდოთ ხელი და ავიტანოთ send. ვიცით apply. მოდი დავიწყოთ უკვე დაკვრა აი ამ audio source-ების, მათ audio source-ების გატანა ლოგიკაში. ესე იგი პირველი გავაკეთოთ სროლა, რადგან weapon ფაილზე გავაკეთეთ. ესე იგი საიდან ვისვრით ფუნქციონა, საიდან ვაკეთებთ. ეს არის shoot ფუნქცია, ანუ shoot-ში როდესაც შემოდის player-ი ისვრის. ლოგიკური იქნება, რომ shoot audio source-ი დავკრათ აი ამ ადგილას. shoot audio source.play. ნახოთ, შევამდე, შევამოწმოთ. გაკეთებაზე უკრავს. განვაგრძოთ, ესე იგი. მოდით გადავდოთ player-ზე. player-ში ესე იგი პირველი, რასაც ვაკეთებთ, იყოს მოდით სიცოცხლის აღების და coin-ის აღების ხმები შემოვიტანოთ. coin-ის აღებაზე გამოვიძახოთ უბრალოდ coin audio source.play და hertz-ის სიცოცხლის აღებაზე გამოვიძახოთ heart audio source.play. დავუკრათ. როგორც ხედავთ, coin-ი ცვიროთ თავის ხმებით. ახლა ვიღოთ სიცოცხლე. ალაფერ ისტორია. დაუბრუნდეთ, მოდით გავიტაროთ. მოდით enemy ანუ ტრის დაჯახებაზე და სიკვდილზე გავაკეთოთ ხმა. ამისათვის მოდით ჩვენი walking enemy ჩართოთ, რომელიც გათიშული ჰქონდა და ნახოთ აი ეს კოდი, ესე get damage. აი აქ შემოდის, როგორც ვთქვით, მაშინ როცა ვინმე გვეჯახებათ სიცოცხლეს გვაკრებს. ამიტომ აი აქ გამოვიძახოთ death. ეს audio source play. ანუ ეს იყოს ისეთი ხმა, რომელსაც უბრალოდ damage-ისაც და სიკვდილის დროსაც დაუკრავთ, ანუ გავაერთიანოთ რა, ასე ვთქვათ. თუმცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი ხმები შემოიღოთ, რა თქმა უნდა, მაგალითად დაჯახებაზე სხვა ხმა იყოს, სიკვდილზე სხვა ხმა იყოს და ასე შემდეგ. ესე იგი. გავუშვათ. დაგვეჯახა და დაუკარეთ, ასე ვთქვათ. ესეც სწორია. მოდით გავთიშოთ ჩვენი walking-ი, ხელი არ შეგუშალოს.
მოდით ახლა დავუკრათ ახტომის და დახტომის ხმა. ესე იგი, ახტომას და დახტომას სად ვაკეთებ? თუ ვაკეთებთ update-ში, რომელიც შესაძაც ვიზახებთ აი ამ getdown code space and spaces დაჭერაზე, ამიტომ spaces დაჭერაზე, როდესაც ჩვენ grounded-ი გვაქვს ამ შეგვიძლია ახტომა და კონკრეტულად თავთ animation triggers და ვანიჭებთ ძალას, ანუ როდესაც ეს კონკრეტულად ერთ ადგილას ხდება, აქ გამოვიძახოთ ახტომის ხმა. Jump audio source play. Shot. Ахтомис. Вот дахтомис мы გამოვიზახოთ, ესე იგი, дахтомис ჩვენ კონკრეტულად ფუნქციონალი აქ არ გვაქვს, უბრალოდ გვაქვს ესეთი შემოწმება, რომ შესაძაც ესე იგი ground check collider-ები, რომელიც player-ს აქვს არის გადაკვეთილი აი ამ ground-ზე, მაშინ არის grounded-ი. True. ჩვენ თუ აი აქ გამოვიძახებთ დახტომის ხმას, დახტომის ხმა ჩაიციკლება, იმიტომ რომ ყოველთვის grounded-ი არის, ამიტომ ყოველთვის ენიჭება აი ამ ფლანს. ყოველ ფრეიმზე ამისათვის შეგჭირდება ის მომენტი, როდესაც ბოლო ჯერ იყო grounded-ი false-ი, ან ბოლო ჯერ იყო higher-ში და შემდეგ მიენიჭა true. ამისათვის ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. როდესაც ესე იგი hit collider-ი არის true, ან როდესაც უკვე შეეხო, როგორ დავიჭიროთ პირველი შეხება მიწაზე. True. grounded-ი უდრის false. To grounded udris false ესე იგი ეს მომენტია, როდესაც ბოლო ჯერ იყო higher-ში და მაშინ უკვე დახტა. აი ამის შემდეგ, როდესაც შემოა grounded false აღარ იქნება, იმიტომ რომ უკვე true იქნება. ხოდ როდესაც აღხდებით grounded false-ი გახდება და შემდეგ დახტომისას უკვე აი ამ მომენტს ისევ დავჭერთ. აი ამიტომ ჩვენ აქ შეგვიძლია გამოვიზახოთ land audio source play. შევამოწმოთ. შედო დახტომის ხმას, დახტომის ხმას. შეიძლება დავაკეთოთ ხმებით. ესე იგი, დღესათვის სულ ეს იყო. შემდეგ ვიდეოში ჩვენ გავაგრძელებთ ხმების დადებას, მაგათად წერზე, მტრის სიკვდილზე და უკვე შემოვიტანთ ასევე background მუსიკას. კარგად ჩადებოდეთ.